კაი, მოკლედ ესე ვიტყვი ეხლა, რაც იმ ვიდეოში არ ვთქვი. ვინც ფიქრობს, რომ ილია თოფურიამ ბრძოლა გაყიდა, ყველა იმის შუბა დავხიე და ვინც ფიქრობს, რომ ვინმემ ილია თოფურია სარდაფში ჩაიყვანა, დაემუქრა, ან ჩხუბის დათმობა უთხრა და ილია თოფურიამ ჩხუბი დათმო ვიღაცის გამო, რაღაცის გამო, ყველა იმის შუბა დავხიე. და ვინც ფიქრობთ, რომ მე შეიძლებოდა ჩემი ბოლო ბრძოლა გამეყიდა, ან მომავალს გავყიდი, ან როდესმე გავყიდი, ყველა იმის შუბა დავხიე. და ვინც მასე ფიქრობთ, მოდით პირადში მითხარით და პირადში დავილაპარაკოთ და იგივე ენერგია შეინარჩუნეთ და იგივე სიტყვები მითხარით პირადში, სადაც გნახავთ, საქართველოში იქნება, ევროპაში იქნება, ამერიკაში იქნება, სადაც შემხვდებით, მოდით და მითხარით პირადად და თქვენ შუბას დავხევ.